Ken, знаєш, Ken, добре. Бізнесмен. Знаєш? Ейша ти проведе бізнес колегана. Аргамова. Вет бізнес гай хайс. Вера перер гай хайс осо. Ме вити я думаю ваши. Вита да чен, шрама да мушаова, бабо 20 წელს განობაში. Ხოლა ჩამოყალიბეთ როგორც კრიზის მენეჯერები, იმიტომ რომ საქართველოსი არ გახსოვს ჩვენ მდგომარეობა, როცა ნორმალური განვითარების საშუალება მიეცა ქვეყანას. ამიტომ დღეიდან ყველამ ძალიან მწოვნ აბიჯელი სწორი სერიოზული პროგრამი ეს ქვეყანა უნდა გამოიყაროთ ამ მდგომარეობიდან. გამოიყაროთ არჩევნებით, გავისტუმროთ ესენი სახლში. მოიყაროთ ნიჭიერი პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც შექმნიან გამარჯვებულ ქვეყანას. ძელში Thank you.